იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი კაცი, რომელიც კომბლებს თლიდა და ჭერში აწყობდა. ამის გამო მას კომბლეს ეძახდნენ. მას ჰყავდა სამი ცხვარი. ერთხელ კომბლემ საბალახოდ გაუშვა ცხვრები. წინ შემოხვდათ მელია. ცხვრებო, ცხვრებო, ვისი ხართო? ვისი და კომბლესიო? კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის და ჭერში აწყობს, ვინც ჩვენ შეგვჭამს, თავში ჩასცხრებს. მე მეშინია თქვენი კომბლესიო და გაიქცა მელია. იარა, იარა, იარა ცხვრებმა და წინ შემოხვდათ დათვი. ცხვრებო, ცხვრებო, ვისი ხართო? ვისი და კომბლესიო? კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის და ჭერში აწყობს. ვინც ჩვენ შეგვჭამს, თავში ჩასცხრებსო. მე მეშინია თქვენი კომბლესიო და გაიქცა დათვიც. იარეს, იარეს ცხრებმა და წინ შემოხვდათ მგელი. ცხვრებო, ცხვრებო, ვისი ხართო? ვისი და კომბლესიო? კომბლე რა კაციაო? კომბლე ის კაცია, კომბლებს თლის, ჭერში აწყობს და ვინც ჩვენ შეგვჭამს, თავში ჩასცხრებსო. მე არ მეშინია თქვენი კომბლესიო და გააღო მგელმა პირი და გადაყლაპა. კომბლე ელოდა, ელოდა თავის ცხვრებს და რომ არ მოვიდა, გაუდგა გზას. იარა, იარა და წინ შემოხვდა მელა. მელა, ჩემო ცხვრები ხომ არ გინახავსო? არაო, მელამ უთხრა, აბა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მელიამ კბილები და მართლაც არ ქონდა ჩიჩია. და გაუშვა კომბლემ. იარა, იარა, შემდეგ ისევ და წინ შემოხვდა დათვი. დათვო, ჩემი ცხვრები ხომ არ გინახავთო? არა ბატონო კომბლეო. მაშინ კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა კბილები დათვმა და არ ქონდა ჩიჩია. გაუშვა კომბლემ დათვიც. იარა, იარა, ძალიან ბევრი დარდიანობდა თავის ცხვრებზე. წინ შემოხვდა მგელი. მგელო, ჩემი ცხვრები ხომ არ გინახავსო? არა ბატონო კომბლე, როგორ გეკადრებაო? აბა კბილები დაკრიჭეო. დაკრიჭა მგელმა კბილები და ქონდა ჩიჩია. კომბლემ ამოიღო თავის დიდი კომბალი და ჩაარტყა თავში. შემდეგ გაუჭრა მუცელი და ამოიყვანა თავისი ცხვრები, გადაარჩინა და ამის შემდეგ ცხოვრობდნენ დიდხანს და ბედნიერად. კომბლე შიშით თავის ცხვრებს აღარავინ გահგარებია. ჭირი იქა, ქატო იქა, ფქვილი აქა. თუ მოგეწონათ ჩვენი ზღაპარი, გამოიწერეთ. მადლობა წინასწარ.